ის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. საღამოს აქტუალური თემა. საღამოშვიდობისა 20 საათი და 12 წუთი გახლავთ. მუშაობას აგრძელებს რადიო იმედის საღამოს არხი, ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავარ და მას მისვლობ რადიო იმედის სტუდიაში ბატონ თამაზ დარჩიძეს, რომელიც ბოტანიკური ბაღის დირექტორი ბრძანდება. დღეს ბატონი თამაზ გვესტუმრა პირდაპირ კონფერენციიდან სამუშაო ფორმატის შემდეგ, ასე ვთქვათ, ამოსუნთქვის საშუალება არ მოგეცით და მოგიწვიეთ ჩვენთან. მადლობა იმისთვის, რომ მოვბრძანდით საღამოშვიდობისათვის, საღამოშვიდობისა მივესალმებით თქვენს რადიოს მსმენელებს. მოკლედ ჩვენ ანონსის დროს აღვნიშნეთ, თუმცა კიდევ ერთხელ გამოვმარტავთ, რომ დღეს საქართველოში გაიმართა კონფერენცია სახელწოდებით საქართველოს ბიომრავალფეროვნების კვლევისა და კონსერვაციის მიღწევები და პერსპექტივები. აი ამ სახელწოდების შეხვედრა, რომელიც გაიმართა არა ბოტანიკურ ბაღში, არამედ ექსპო ჯორჯიაში, გახლავთ სწორედ იმის მიზეზი, რომ დღეს მასპინძლობთ ბატონ თამაზ ჩვენ სტუდიაში. ბატონ თამაზ, პირველ რიგში მე ლოგიკური კითხვა მაქვს, ეთერამდე დაგისვით ეს კითხვა და ახლაც უნდა გკითხოთ, იმიტომ რომ პასუხი ბოლომდე ვერ მივიღე. რატომ არ ჩაატარეთ კონფერენცია, სადაც საერთაშორისო მასშტაბის წარმომადგენლებს მასპინძლობთ თქვენს უნიკალურ სივრცეში ბოტანიკურ ბაღში და რატო ექსპო ჯორჯიაში? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ბოტანიკური ბაღი მასპინძლობს ამ კონფერენციას, ამიტომ ეს ჩვენი უცხოელი სტუმრები ითვლებიან ჩვენს სტუმრებად. თუმცა ტერიტორიულად ბოტანიკურ ბაღში სამეცნიერო კონფერენციის პროგრამის ფარგლებში გათვალისწინებულია სპეციალური გასვლითი ტური, რათა ჩვენი სტუმრები გაეცნონ ბოტანიკური ბაღის სცენართა კოლექციებს. მაინც იქნება. ღირსშესანიშნავებს, რა თქმა უნდა, ეს ძირითადი პროგრამის განუყოფელი ნაწილია. აქ ტექნიკური მიზეზების გამო არ ტარდება ბოტანიკურ ბაღში, იმიტომ რომ კონფერენციაში მონაწილეობს დაახლოებით 110 ადამიანი. კონფერენციის ფარგლებში იმართება ძირითადი სამეცნიერო სესიები, პარალელური სამეცნიერო სესიები, აგრეთვე სამუშაო შეხვედრები და ვორქშოპები, რომელსაც სპეციალიზირებული ინფრასტრუქტურა ჭირდება, მათ შორის სინქრონული თარგმნის, ვორქშოპებისთვის საჭირო სამუშაო სივრცეები, რაც ბოტანიკურ ბაღში ამ ეტაპისათვის ჯერჯერობით არ აქვს ხელმისაწვდომი, ამიტომ ამ ისეთი მასშტაბური ტიპის კონფერენცია იმართება ექსპო ჯორჯიაში. გასაგებია. ის რომ ამ ეტაპზე არა გაქვთ და სავარაუდოდ იგულისხმება, რომ მომავალში გექნებათ წესით უნდა გქონდეთ, იმიტომ რომ დედაქალაქის ბიომრავალფეროვანი ყველაზე განსაკუთრებული სივრცე გვაქვს, სადაც ამ მიმართულების სპეციალისტების შეხვედრა აუცილებლად ჩემი აზრით სწორედ იქ უნდა იმართებოდეს თავიდან ბოლომდე. რა გაქვთ გეგმაში, ახლა რატო ვერ ახერხებ და მე როგორ იზამთ ამას ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ, აუცილებლად როცა სამომავლო რადგან ახლა ამ მხრივ წავიდა ჩვენი საუბარი. პირველ რიგში ჯობია ვისაუბროთ კონფერენციაზე და შემდეგ ამ თემას აუცილებლად დავუბრუნდებით, რადგან სიახლე არის კონფერენცია. სამწუხაროდ დღეს მეც და არაერთი მსმენელი ალბათ არ ესწრებოდა კონფერენციას და პირველ რიგში მოგვიყვებით რა ტიპის შეხვედრა იყო, რამდენი ადამიანია ჩამოსული და რა საკითხებს განიხილავთ, როგორ აგრძელებთ შემდეგ მუშაობას ზეგამდე. სამეცნიერო კონფერენცია, რომელიც დღეს დაიწყო, ეხება საქართველოს მცენარეთა მრავალფეროვნების კვლევას, ამ კვლევაში მიღწეულ შედეგებს, ამ კვლევის პროცესში, შესწავლის პროცესში არსებულ გამოწვევებს და რაც მთავარია, ბიომრავალფეროვნების კონსერვაციის ამოცანებს. გლობალური მასშტაბით მოქმედებს მცენარეთა კონსერვაციის გლობალური სტრატეგია, რომელიც არის ბიომრავალფეროვნების კონსერვაციის ნაწილი, ეს სტრატეგიული დოკუმენტი და ამ დოკუმენტში არის გაწერილი ყველა 16 მიზანი თუ რა ამოძრავებს გლობალური მასშტაბით სამეცნიერო ინსტიტუტებს, რა ამოძრავებს გარემოსდაცვით ორგანიზაციებს, მცენარეთა მრავალფეროვნების კონსერვაციასთან დაკავშირებით. სამწუხაროდ საქართველოში არ არის ჩამოყალიბებული საქართველოს მცენარეთა მრავალფეროვნების კონსერვაციის ეროვნული ამოცანები. არა გვაქვს ჩვენ განსაზღვრული ის სტრატეგიული, ასე ვთქვათ, მიზნები და გადასადგმელი ნაბიჯები, რაც საჭიროა ჩვენი ეკორეგიონისთვის, საქართველოს მცენარეთა მრავალფეროვნებისთვის შენარჩუნებისა და მდგრადი მართვის და გამოყენების თვალსაზრისით. ჩვენი შეხვედრის მიზანი, ამ კონფერენციის მიზანიც არის სწორედ ის, რომ მოამზადოს ნიადაგი, რადგან მომავალ წლებში ჩამოყალიბდეს თანამშრომლობის ერთიანი პლატფორმა, რომელიც დაკავშირებული იქნება და ფოკუსირებული იქნება მცენარეთა მრავალფეროვნების კონსერვაციაზე. მცენარეთა კონსერვაციის გლობალური სტრატეგია მთავრდება 2020 წელს და 2021 წლიდან სავარაუდოდ შევა ახალი სტრატეგია ძალაში 2021-2030 წლისთვის,
ჩვენ აი ამ დროისთვის უკვე ჩამოყალიბებული უნდა გქონდეს თუ რა ხედვები გვექნება, ასე ვთქვათ, საქართველოს სცენარეთა კონსერვაციის დასაცავად ეროვნულ დონეზე. გარდა ამისა, სამეცნიერო კონფერენცია ეხება ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიცაა ურბანული მცენარეთა მრავალფეროვნება, ქალაქის პირობებში ველური ბუნების ელემენტების, ასე ვთქვათ, შექმნის დაცვის აუცილებლობას. იმიტომ რომ კლდოვანი ფერდობები, რაც ქალაქს გააჩნია, ქალაქის ირგვლივ არსებული ხელოვნური ტყეები, ბუნებრივია გარკვეული საფრთხის წინაშე არსებობს, იმიტომ რომ ის ყველაფერი მაინც არის ხელოვნურად. ამ ტერიტორიების გამწვანების და სამომავლოდ გრძელვადიან პერსპექტივაში მათი მდგრადი მართვის ძირითადი საფუძველი გადის იმაზე, რომ იქ ბუნებრივად გავრცელდეს მცენარეულობა. ანუ ბუნებრივი თვითგანახლება ქონდეს ამ მცენარეულობას, იმიტომ არ გახდეს შემდგომ წლებში ისევ ხელოვნურად ჩარევის საჭიროება. ეს პირველ რიგში დაკავშირებულია ურბანული მრავალფეროვნების კვლევასთან, თუ ამ კლიმატური პირობებში, აი ამ ნიადაგობრივ პირობებში რა სახეობები უნდა იქნას შერჩეული და ასე შემდეგ. ეს ახალი თემაა ჩვენთვის და ერთ-ერთი ძირითადი სამეცნიერო სესიაც ურბანულ მცენარეთა მრავალფეროვნებას ეხება და კვლევას ეხება და მართვას ეხება. კონფერენციის ფარგლებში მუშაობს ეთნობოტანიკის სექცია. ეთნობოტანიკა დაკავშირებულია იმ ტრადიციულ ცოდნასთან, რომელსაც ჩვენი მოსახლეობა იყენებს მცენარეთა მრავალფეროვნების თვალსაზრისით, საკვები, სამკურნალო მცენარეები, ხალხურ მედიცინაში გამოყენებული მცენარეები. ეს მცენარეთა კონსერვაციის გლობალური სტრატეგიითაც არის განსაზღვრული, რომ უნდა მოხდეს ტრადიციული ბოტანიკური ცოდნის შესწავლა, დოკუმენტირება და შენარჩუნება. საკმაოდ საინტერესო მოხსენებები იყო ამ თვალსაზრისით. 22 მაისს ბიომრავალფეროვნების საერთაშორისო დღეს ამ კონფერენციის ფარგლებში ხელი მოეწერება 16 ორგანიზაციის ერთობლივ, ასე ვთქვათ, მემორანდუმს, რითაც საქართველოში შეიქმნება მცენარეთა კონსერვაციის ეროვნული ქსელი. ეს ქსელი გაერთიანებს როგორც სახელმწიფო პასუხისმგებელ ორგანოებს, ისეთ ორგანოებს, რომლებიც არიან ძირითადი პოლიტიკის გამსაზღვრელი მცენარეთა კონსერვაციის, ზოგადად ბიომრავალფეროვნების კონსერვაციის მიმართულებით, აგრეთვე გარემოს დაცვის არასამთავრობო ორგანიზაციებს, ბოტანიკურ ბაღებს და სამეცნიერო კვლევით დაწესებულებებს. ფიქრობთ, რომ ეს პირველი ნაბიჯი, რითაც ჩვენ ვიწყებთ ახლა ქსელის შექმნით, გამოკვეთს იმ აქტიურ მონაწილეებს ამ პროცესისა, რომელიც შემდგომ იმუშავებს ეროვნული სტრატეგიის შემუშავებაზე, რათა უფრო აქტიურად განსაზღვროთ, რა საფრთხეები აქვს საქართველოს ველურ ფლორას, რა ღონისძიებები და ნაბიჯები არის გადასადგმელი ამ მცენარეების დასაცავად, როგორც ბუნებაში, ინსიტუ კოლექციებში, ინსიტუ კონსერვაციის თვალსაზრისით, აგრეთვე ექსიტუ კოლექციების თვალსაზრისით, ანუ ბუნებიდან კოლექციების სახით, როგორც ცოცხალი კოლექციები ბოტანიკურ ბაღში, აგრეთვე თესლის ბანკებში, რათა ეს გენეტიკური რესურსი იყოს გრძელვადიანი შენახვისთვის, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი, დაცული და აგრეთვე გამოყენებული აღდგენის ღონისძიებებისთვის. მაგრამ ველურ ბუნებაში გამქრალი სახეობები დაექვემდებაროს აღდგენას. ჩვენი ძალისხმევა აქეთკენ უნდა იყოს მიმართული და ეს თანამშრომლობაც აი ამ ქსელის შექმნაც სწორედ ამ მიზანს ემსახურება. გასაგებია. რაც შეეხება კონფერენციის პირველ აქტიურ საგანს, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, რომელიც არის არამხოლოდ ეროვნული, ანუ იწყება როგორც საფეხურებრივად ეროვნული და შემდეგ უკვე გლობალური პოლიტიკა. მის შექმნაში სახელმწიფო უწყებებიდან ალბათ გარემოს დაცვის სამინისტროც არის ჩართული, მხოლოდ თქვენ არ ახართ. სტრუქტურულად როგორ არის და ამ ხრივ სამუშაოები რა დონეზეა? გარემოს დაცვის სამინისტრო არის აქტიურად ჩართული და მონაწილე ამ პროცესის, იმიტომ რომ ეროვნულ ანგარიშებზე პასუხისმგებელი სწორედ გარემოს დაცვის სამინისტროა. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ გარემოს დაცვის სამინისტროსთან და მათ შორის ვაწვდით ჩვენს კვლევების შესახებ ინფორმაციას, ის რაც ბოტანიკურ ბაღს გასული 10 წლის განმავლობაში აქვს მიღწეული შედეგები მცენარეთა კონსერვაციის თვალსაზრისით. ეს მთელი მონაცემები იქნება აღნუსხული ეროვნულ ანგარიშში და რაც შეეხება უკვე სამომავლო სტრატეგიის მომზადების თვალსაზრისით, აქ უკვე ჩაერთვება საწყევო სააგენტო, გარემოს დაცვის და ინფორმაციის განათლების ცენტრი, დაცული ტერიტორიების სააგენტო, აგრეთვე ველური ბუნების დაცვის სააგენტოც. ამიტომ ეს თანამშრომლობა არსებობს და ეს თანამშრომლობა უნდა გაღრმავდეს. და არ უნდა იყოს მხოლოდ სახელმწიფოს პასუხისმგებლობაში, მხოლოდ სახელმწიფოს ინსტიტუტის პასუხისმგებლობაში მცენარეთა მრავალფეროვნების, რა თქმა უნდა. სამინისტრომ ხელი უნდა შეუწყოს თანამშრომლობის გაფართოებას მცენარეთა კონსერვაციის აქტივობებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს აქტივობები ჩვენ გაგვაჩნია. ბოტანიკური ბაღები მუშაობენ ამ საკითხებზე, ბოტანიკის ინსტიტუტი მუშაობს ამ საკითხებზე, არასამთავრობო ორგანიზაციები მუშაობენ
ბიომრავალფეროვნების დაცვის საკითხებზე. მთელი ეს მონაცემები უნდა იქნას შეჯერებული, გააზრებული, ყველა ამ აქტიური მონაწილის მოსაზრებები უნდა იქნას გაზიარებული თუ სამომავლოდ რა ღონისძიებები დაიგეგმოს კონსერვაციის თვალსაზრისით და ბუნებრივია ეს კონცეპტუალური დოკუმენტი უნდა შეიქმნას, რასაც გულისხმობ კონსერვაციის სტრატეგიას. გასაგებია. რაც შეეხება სტუმრებს, ფორმატი და მასშტაბი ამ ხრივ როგორია და დაახლოებით რამდენი ქვეყნის წარმომადგენელი სტუმრობს? ჩვენ მასპინძლობთ 40-მდე ორგანიზაციის წარმომადგენელს 13 ქვეყნიდან 110 მონაწილეა. კონფერენციის ფარგლებში გაკეთდება 15 პლენარული მოხსენება, რაც დაკავშირებულია რაღაც ფუნდამენტური კვლევების, ასე ვთქვათ, შედეგების წარდგენასთან. დაახლოებით 55 ზეპირი მოხსენება სხვადასხვა სექციაში და აგრეთვე ეგრეთ წოდებული პოსტერების სესიაც, რომელსაც ბეჭდური სახით არის წარმოდგენილი ამა თუ იმ კოლექციების შესახებ, ასე ვთქვათ, ანგარიშები. ერთ-ერთი ძირითადი თემა არის სწორედ ბოტანიკური ბაღების საქმიანობაც, ვინაიდან ბოტანიკური ბაღი ატარებს ამ ორგანიზაციას, ამ კონფერენციას ჩვენი ორგანიზატორი ხართ თქვენ, ხო? დიახ, ჩვენი ასე ვთქვათ ინტერესი იყო რომ გაგვეზიარა გამოცდილება ის რაც ჩვენ ბოლო წლებში დავაგროვეთ და აგრეთვე მიგვეღოს სხვა ბოტანიკური ბაღების გამოცდილებაც, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი ნაბიჯი გვაქვს გადასადგმელი სამომავლოდ, რათა ბოტანიკური ბაღი, საქართველოს ეროვნული ბოტანიკური ბაღი გახდეს უფრო მიმზიდველი, უფრო საინტერესო, კოლექციები უფრო მრავალფეროვანი და ჩვენმა ბოტანიკურმა ბაღმა უნდა გააძლიეროს საკუთარი წვლილი აი მცენარეთა კონსერვაციის აქტივობებთან დაკავშირებით. ჩვენ გახსნილი ვართ თანამშრომლობისთვის, ამიტომ სიამოვნებით ასე ვთქვათ ვიღებთ სხვა ბოტანიკური ბაღების რჩევებს და გამოცდილებას. უნდა აღინიშნოს, რომ ამ კონფერენციის პარტნიორი გახლავთ ბოტანიკური ბაღების საერთაშორისო საბჭო, მის ამ ორგანიზაციის რეგიონალური პროგრამების დირექტორი ესწრებოდა დღეს კონფერენციას და მთელი კონფერენციის მიმდინარეობის დროს იქნება აქტიურად ჩართული სხვადასხვა აქტივობებში. ეს აქტივობები ეხება მათ შორის ბოტანიკური ბაღის მეცნიერების სტრატეგიის მომზადებას. ჩვენს ბევრი მიმართულებით გვაქვს პრობლემა, გამოწვევა უпростоრად, მათ შორის არის რომ ჩვენ რა სამეცნიერო პროდუქტი უნდა შევქმნათ. ეს სტრატეგიული დოკუმენტი მოსამზადებელია, სტრატეგიული ხედვებია მოსამზადებელი და აი ამ მრგვალი მაგიდის ფორმატში ხვალ იგეგმება ამაზე გაფართოებული შეხვედრა და BGCI, როგორც რომლის წევრი ორგანიზაციაც ჩვენ ვართ, არის ჩართული აქტიურად ამ მისგან კონსულტაციებიც იქნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ წევრი ორგანიზაცია ვართ და მათი ანუ როგორი სამუშაო ფორმატის შეხვედრა იქნება. ეს კონფერენციის ძირითადი სესიის მიღმა იქნება კიდევ სამუშაო შეხვედრები, რომელზეც ხვალგან იხილება ბოტანიკური ბაღის მეცნიერების სტრატეგია. რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ახალი სამეცნიერო კადრები, რომლის დეფიციტს განვიცდით, ჩვენ გვჭირდება პრიორიტეტების განსაზღვრა, თუ რაზე უნდა ვიმუშაოთ, არ შეიძლება ყველაფერზე იმუშაო და ამ დროს ძირითადი აქცენტები გრჩებოდეს ყურადღების მიღმა. რა არის დღეს ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის მცენარეთა მრავალფეროვნებისთვის აქტუალური სამეცნიერო, ასე ვთქვათ, თემა, რომელიც უნდა დაამუშავოს ბოტანიკურმა ბაღმა. სწორედ აი ამის განსაზღვრის პირობებში ვართ ახლა, ჩამოყალიბების, ასე ვთქვათ, ეტაპზე ვართ. ძირითადი კონცეფცია გასაგებია, რომ ეს ბოტანიკური თემა და მცენარეთა მრავალფეროვნებას ეხება, მაგრამ არის ეკოლოგიის საკითხები, არის რეპროდუქციის საკითხები, მცენარეების გამრავლების საკითხები, არის კონსერვაციული ჰორტიკულტურის საკითხები, მცენარეთა ინტროდუქციის საკითხები, ანუ ეგზოტური მცენარეების შემოტანა, ინვაზიური სახეობების კონტროლი, რომელიც საფრთხეს უქმნის ადგილობრივ ფლორას. ბევრი საკითხია, რომელიც პრიორიტეტიზაციას საჭიროებს, დალაგებას საჭიროებს, დროში გაწერას საჭიროებს და შემდგომ შესაბამისი კადრების მომზადებას. ამიტომ ჩვენი ხვალინდელი შეხვედრაც, ეს სამუშაო შეხვედრაც ამ საკითხებს მიეძღვნება. ანუ ხვალინდელი ლოკალური შეხვედრა სამმოკლო გრძელვადიანი პერსპექტივის გარკვეულწილად განსაზღვრელიც იქნება, ხო? BGCI, ბოტანიკური ბაღების საერთაშორისო საბჭო. ამ პროცესში ჩართულია სამეფო ბოტანიკური ბაღი, KIUS, რომელიც არის ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი პარტნიორი. ამ პროცესში ერთვება მისურის ბოტანიკური ბაღი ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რომელთანაც ჩვენ 22 მაისს ვაფორმებთ თანამშრომლობის მემორანდუმს. ბერლინის ბოტანიკური ბაღიც, საკმაოდ ძლიერი ორგანიზაცია. აი სამი წამყვანი მსოფლიო დონის ბოტანიკური ბაღი ჩვენს გვერდითაა ამ კონფერენციის ფარგლებში და გვეხმარებიან თუ როგორ ჩამოვაყალიბოთ მეცნიერების სტრატეგია. ანუ პრაქტიკულ რჩევებს მიიღებთ და
დაგეხმარებიან ჩამოყალიბებაში სამომავლო ხედვისა. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი უახლოვდება დასასრულს, რამდენიმე წუთიანი სარეკლამო პაუზის შემდეგ კვლავ განვაგრძობთ დიალოგს. ჩვენ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ რადიო იმედი სტუდიაში ბატონ თამაზ დარჩიძეს, ბოტანიკური ბაღის დირექტორს მასპინძლობთ და მასთან ერთად უკვე გადაცემის მეორე ნაწილში განვაგრძობთ დიალოგს იმ სამომავლო სტრატეგიებზე, რომელიც ეხება სამეცნიერო სამომავლო ხედვასა თუ ზოგადად ბოტანიკური ბაღის განვითარების შესაძლებლობებსა და ფორმატს. საღამოს აქტუალური თემა. რეკლამის დრო რადიო იმედზე. 26 მაისის ჩათვლით კვირის აქცია სუფთა სახლში. ფროში სარეცხი სითხე 2 ლიტრი 15 ლარი და 50 თეთრი. დეონიკა ალუმინის გარეშე. ხოლო სუფთა სახლში 4 ლარი და 80 თეთრი. დომესტოსი 1 ლიტრი 3 ლარი და 85 თეთრი. ვიცხოვროთ სუფთა სახლში. გლადიატორების შერკინება მაგიდის თამაშების უფასო ტურნირებში. ითამაშე ბურა, სეკას, დომინოს და ნარდის დამატებითი ფრიროლები და მოიგე წილი 500,000 ლარიანი საპრიზო ფონდიდან. კრისტალბეთი, მუდამ ნომერი პირველი. ტექ დათვალიერება გიწევთ? დაზღვეთ ავტომობილი მარტივად და სწრაფად PSP დაზღვევაში და მიიღეთ საჩუქრად ტექ დათვალიერება ყოველგვარი დამატებითი ხარჯების და შეზღუდვების გარეშე. PSP ავტოდაზღვევა, ყველაზე კომფორტული ავტოდაზღვევა. გახდი მალეოს ერთგული მომხმარებელი და დააგროვე ბონუს ფულები. ყოველი გზავნილის ტრანსპორტირების ღირებულების გადახდიდან ფულების სახით პირად ანგარიშზე დაგიბრუნდებათ გადახდილი თანხის 5%. ჩვენთან შოპინგი უკეთესია. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი მთლიანად გადადის კატარაქტის ფემტოწამობრივი ლაზერით მკურნალობაზე. ოფთალმოლოგიური ინდუსტრიის ეს უკანასკნელი მიღწევა უზრუნველყოფს მაქსიმალური მხედველობის მიღებას რამდენიმე საათში. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ტელეფონი 2-133-133. ლიდერბეტზე სლოტების რბოლა დაიწყო. ჩაერთი აქციაში მეტი X-ი. ითამაშე EGT სლოტები. თამაშის პროცესში დაიჭირე ყველაზე მეტი X-ი ნებისმიერ ფსონზე. მოხვდი ყოველდღიურ და მასტერ ლიდერბორდში. მოიგე შენი წილი 300,000 ლარიდან და 4 ბინა ბათუმში. ლიდერბეტი, შენი შესაძლებლობების სამყარო. ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს. უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენრობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვა ნებისმიერი მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებთ ცხოვრების ხალისს. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაეცანის ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. 233 105 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგეთ ვინ გირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. საღამოს აქტუალური თემა. გუნდებით პირდაპირ ეთერში რადიო იმედის საღამოს არხის ფარგლებში ჩვენ სტუდიაში მასპინძლობთ ბოტანიკური ბაღის დირექტორს ბატონ თამაზ დარჩიძეს. მისი ჩვენთან სტუმრობის მიზეზი გახლავთ ის კონფერენცია, რომელიც დღეს დაიწყო და ზეგ დასრულდება სახელწოდებით საქართველოს ბიომრავალფეროვნების კვლევისა და კონსერვაციის მიღწევები და პერსპექტივები. ზოგადად კონფერენციაზე მის ფორმატსა და მიზნებზე ასე თუ ისე ვისაუბრეთ გადაცემის პირველ ნაწილში, მეორე ნაწილში კი უშუალოდ ბოტანიკურ ბაღზე, მის პრაქტიკულ სამომავლო გეგმებზე მინდა გავამახვილოთ ყურადღება, იმიტომ რომ სამეცნიერო მიმართულებით ჯერ მუშაობის პროცესში რო ხარ და უნდა დაიხვეწოს ეს ყველაფერი გასაგებია და იმედი გვაქვს რომ წლის ბოლოს ან მომავალი წლის დასაწყისში ასე ვთქვათ საზოგადოებას გააცნობთ სამეცნიერო გეგმებს ქვეყნის ბიომრავალფეროვნების შენარჩუნება განვითარების თვალსაზრისით. ახლა რაც შეეხება ბოტანიკურ ბაღს, ეს არის უნიკალური სივრცე, რომელიც საოცარ სტრატეგიულ ადგილას არის განთავსებული იგივე ტურისტული თვალსაზრისით და ფაქტობრივად ეს არის გაგრძელება ჩვენი ისტორიისა, იმიტომ რომ თუ დაუბრუნდებით ძველ თბილისს, უძველეს თბილისს, გადმოცემების თანახმად ვიცით, რომ დაახლოებით იმ მიდამოებში იყო სამეფო ბაღები. და სწორედ აი ამ სამეფო ბაღების ბაზაზე და გაგრძელების სახით გვაქვს ჩვენ დღეს აი ამ ფორმატში სახელწოდებით ბოტანიკური ბაღი, შემორჩენილი მთელი ის ბიომრავალფეროვნება, რომელიც ადრე ალბათ კარგი სპეციალისტების მიერ დაკვირვებისა და შესწავლის განვითარების საგანი გახდათ.
დღეს, როდესაც შევდივართ ბოტანიკურ ბაღში, ეტყობა, რომ განახლების მცდელობას აქვს ადგილი, ვიზუალურად ეს ჩანს, მაგალითად თვალშისაცემია სხვა ფორმატის, ძალიან მინიატურულია და ჩემი აზრით ზედმეტად პატარა, მაგრამ იაპონური ბაღი თავისათქმელს ამბობს, თავისი ესთეტურობით, თავისი სხვა ტიპის ვიზუალური დატვირთვით და მკვეთრად გამოირჩევა სხვა ადგილებისგან, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, თუ სწორად ვამბობ ამას, გარკვეულწილად ინფრასტრუქტურული, მორალური სიძველე მკვეთრად თვალშისაცემია ბოტანიკურ ბაღში და ამას თუ მე ამ საქმის დიდად არ ვცოდნე ვხვდები, წარმომიდგენია შიგნით იქ სათბურებში და ასე შემდეგ რამდენი ისეთი პრობლემა იქნება, რომელსაც ჩვენ ვერც კი გავიგებთ, მაგრამ საბოლოოდ აისახება მცენარეებზე და სწორედ ამ ბიომრავალფეროვნების შენარჩუნებაზე. თუ შეგიძლიათ გითხრათ დღეისთვის რა ტიპის გამოწვევები გაქვთ ისეთი, რომელიც ყველაზე მკვეთრია და რომელიც საჭიროებს სწრაფ გადაჭრას და ფინანსური სახით როგორ აუდიხართ აი ამ ყველაფერს, ვიცი რომ დიდად ბიუჯეტიანი არ არის თქვენი ორგანიზაცია. ბოტანიკური ბაღი თავის ფუნქციას, რასაც ქვია ბოტანიკური ბაღი, ასრულებს 1855 წლიდან და ეს არის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ერთ-ერთი ყველაზე ძველი სამეცნიერო დაწესებულება მთელს ამიერკავკასიაში. აი ამ პერიოდიდან ეს ორგანიზაცია სწავლობს კავკასიის მცენარეთა მრავალფეროვნებას და აგროვებს ისეთი ადგილებიდან, აგროვებდა ყოველ შემთხვევაში ისეთი ადგილებიდან ველურ მცენარეთა კოლექციას, რომელზეც დღეს ქართველ სპეციალისტებს ხელი არ მიუწვდებათ. ნაწილი მათგანი დღეს კიდევ ოკუპირებული ტერიტორიას შეადგენს და ჩვენ ბოტანიკურ ბაღში არის შესაძლებელი მაგალითად აფხაზეთის ენდემების ზოგიერთი ენდემის ნახვა. ზოგიერთის არა სამწუხაროდ, იმიტომ რომ ჩვენი კლიმატური და ნიადაგური პირობები რადიკალურად განსხვავებულია დასავლეთ საქართველოსგან. ამ მხრივ შეიძლება ბათუმის ბოტანიკური ბაღი შეგვიშველოს. მაგრამ ბათუმის ბოტანიკურ ბაღს არ ქონდა ველური ფლორის კონსერვაციის ამოცანა საბჭოთა პერიოდში და იქ არ დამდგარა ასეთი ტიპის კოლექციების შექმნის აუცილებლობა, ისინი მუშაობდნენ სოფლიოს სუბტროპიკული ფლორის კოლექციების შემოტანაზე აქ, იმიტომ რომ საბჭოთა ასე ვთქვათ სოფლის მეურნეობა სჭირდებოდა მეტი სუბტროპიკული კულტურის აკლიმატიზაციის შედგენა, მეტი აკლიმატიზაციის საკითხების დადგენა და ასე შემდეგ. ხო, ეგ აბსოლუტურად საუბრის სხვა თემაა. ბოტანიკურ ბაღს აქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი გამოწვევები დღეს და ჩვენ 2016 წლიდან დავიწყეთ ეტაპობრივად ამ გამოწვევებზე საპასუხო, ასე ვთქვათ, ნაბიჯების გადადგმა. საკმაოდ რთული წლები იყო 90-იანი წლები, როცა ინფრასტრუქტურა მოიშალა, ეს ერთი პრობლემა, მაგრამ მეორე მხრივ სამეცნიერო რესურსი წავიდა ბოტანიკური ბაღიდან. ეს იყო ყველაზე დიდი ჩავარდნა ბოტანიკური ბაღის და არ მოხდა ახალი თაობის აღზრდა, რომელსაც უნდა გაეგრძელებინა ინსტიტუციური, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობა, კოლექციების ცოდნის, დარგის ცოდნის და ასე შემდეგ. ეს და რაც თავარია არ არსებობდა კონცეპტუალური ხედვა, სტრატეგიული ხედვა, თუ საითკენ უნდა წასულიყო ბოტანიკური ბაღი. 2017 წელი ჩვენ მოვანდომეთ მხოლოდ იმას, რომ ჩამოგვეყალიბებინა ეს ასე ვთქვათ, სტრატეგიული მიზნები და მისია განგვესაზღვრა ორგანიზაციის რა იყო 21 საუკუნის საქართველოში. ეს იყო საკმაოდ სენსიტიური საკითხი, იმიტომ რომ აზრთა სხვადასხვაობა, კერძო მეცნიერთა დამოკიდებულება თუ რა უნდა ყოფილიყო ბაღისთვის პრიორიტეტი, მნიშვნელოვნად აფერხებდა ამ საერთო გეგმის ჩამოყალიბებას. 2018 წელს საბოლოოდ დამტკიცდა სტრატეგიული განვითარების გეგმა, ისევ ბოტანიკური ბაღების საერთაშორისო საბჭოს მიერ შედგენილი ბორდის, უცხოელი ექსპერტების ბორდის აქტიური ჩართულობით და დღეს ბოტანიკური ბაღის მისია საქართველოს მცენარეთა მრავალფეროვნების შესწავლა, შენარჩუნება და კონსერვაცია საქართველოს ხალხის საკეთილდღეოდ. ეს არის ჩვენი მისია. ზოგადად ბოტანიკური ბაღები არიან ორგანიზაციები, რომელთაც გააჩნიათ ცოცხალი მცენარეების კოლექცია, სამეცნიერო, საკონსერვაციო, საგანმანათლებლო და რეკრეაციული დანიშნულებით. ესეთი ტიპის ორგანიზაცია არის ბოტანიკური ბაღი და ჩვენ ვცდილობთ, რომ სწორედ ეს 4 ამოცანა, მეცნიერება, კონსერვაცია, რეკრეაცია და განათლება გახდეს ჩვენი მუშაობის ძირითადი საფუძველი და სტრატეგიული განვითარების გეგმაშიც, რომელიც გასულ წელს დამტკიცდა, ეს ამოცანები არის ჩადებული. ბუნებრივია ამას მოყვა სტრატეგიული მიზნების განსაზღვრა და ეს ეხება ბაღის ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციასაც, იმიტომ რომ ბაღს ჭირდება კაპიტალური რემონტი, ცოტა განსხვავებულად რო ვთქვათ, და ეს კაპიტალური სარეკონსტრუქციო სამუშაოები ეხება საკოლექციო ნაკვეთებს, ეხება შენობა ნაგებობებს, ეხება სარწყავ სისტემას და ეხება ტურისტულ ინფრასტრუქტურას.
ბაღის საკმაოდ რთულ ლანდშაფტი და რელიეფურ პირობებში არის მეორე მხრივ ეს გეხმარებათ ალბათ უნიკალურობას. მეორე მხრივ ეს არის სწორედ ამ ბაღის პლუსი, რომ უნიკალური ლანდშაფტია, უნიკალური მდებარეობა, ძველი თბილისის აი მკაცრი ურბანული პირობებიდან ჩანჩქერითა და მდინარით. ეს არის ამ ბაღის პლუსი, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ აქ მცენარეების შენარჩუნება არის ძალიან დიდ ძალისხმევასთან დაკავშირებული. თქვენ წარმოიდგინეთ ჩვენი წყლის სარწყავი სისტემა მუშაობს მდინარე მტკვრიდან ძალიან ბევრი კუბური მეტრი წყლის ამოღებაზე, ამოტუმბვაზე და შემდეგ მის მიწოდებაზე ცალკეულ საკოლექციო ნაკვეთამდე. ეს სისტემა არის მოსაწესრიგებელი, იმიტომ რომ ჩვენ შევძლოთ ახალი საკოლექციო ნაკვეთების შექმნა, ახალი მცენარეების შემოტანა. მეორე რაც ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით არის აღსანიშნავი, ჩვენთან საფწუხაროდ ამას არ ექცეოდა საბჭოთა პერიოდში ყურადღება, არ არის გამიჯნული სამეურნეო დანიშნულების ინფრასტრუქტურა, ტურისტული ხასიათის ინფრასტრუქტურისგან, იმიტომ რომ საბჭოთა პერიოდში ეს ტურისტული ინფრასტრუქტურა როგორც ასე არ იყო ცალკე მიღებული და ბუნებრივია ეს მემკვიდრეობად დარჩა. და დღეს გვაქვს შემთხვევები, როცა სამეურნეო სატრანსპორტო საშუალება უცებ აღმოჩნდება ვიზიტორთა საკმაოდ დიდი ნაკადის ნაკადთან და იქ ხდება ძალიან უხერხული სიტუაციები, თუ რატო არის მანქანა იქ, რატო ბოლავს თქვა სატვირთო მანქანა, რომელიც ეზიდება მწვანე ნარჩენებს და ასე შემდეგ. ეს არის ზოგადი ხასიათის პრობლემები, რომელიც დაკავშირებულია ვიზიტორთა რაოდენობის გაზრდასთან დაკავშირებით. 300,000 მიაღწია ვიზიტორთა რაოდენობამ. ეს დაკავშირებულია ბაღის ცნობადობის გაზრდასთანაც წლის განმავლობაში, დიახ. შარშან 2018 წელი იყო 300,000 ვიზიტორი, 2015 წელი იყო დაახლოებით 160,000. ეს ალბათ მეტი იქნება. სავარაუდოდ მეტი იქნება. ბუნებრივია, როცა საუბრობთ სამეცნიერო კვლევაზე და მცენარეთა კონსერვაციაზე, ამას შესაბამისი ინფრასტრუქტურა ჭირდება. დღეს ჩვენ არ გაგვაჩნია სათანადო აღჭურვილი არც ლაბორატორიები, ჩვენ გვაქვს თესლის ბანკი, რომელიც უცხოელი დონორი ორგანიზაციების მიერ არის მხარდაჭერილი, აკმაყოფილებს საკმაოდ მნიშვნელოვან ასე ვთქვათ პარამეტრებს, მაგრამ უფრო მეტია საჭირო, იმიტომ რომ ჩვენ ეროვნული თესლის ბანკის ამბიცია გვაქვს და ესეც ქვია საქართველოს ეროვნული ბოტანიკური ბაღის ეროვნული თესლის ბანკი, სადაც დღეისთვის განთავსებულია საქართველოს ველური ფლორის 43% არის დაცული გრძელვადიანი შენახვის მიზნით. ჩვენ ამ ინფრასტრუქტურის ასე ვთქვათ განვითარება გვჭირდება. ჩვენ გვჭირდება ქსოვილური კულტურის ლაბორატორია, რათა გავამრავლოთ ველური სახეობები და გავხადოთ ისინი ხელმისაწვდომი როგორც საგამოფენო, საექსპოზიციო კუთხეებისთვის, ასევე ველურ ბუნებაში დასაბრუნებლად. ჩვენ გვჭირდება კარგად აღჭურვილი მცენარეთა დაცვის და ნიადაგწოდნეობის ლაბორატორია, რომელმაც უნდა იმუშაოს, თუ ესა თუ ის მცენარე რა პირობებში უნდა იქნას გაზრდილი და ბაღში აკონტროლოს მავნებლები და დაავადებები. საკმაოდ დიდი ჩვენ გვჭირდება ახალი დახურული გრუნტის ასე ვთქვათ კოლექციების შექმნისთვის ორანჟერეები და სათბურები. ეს მნიშვნელოვანი გამოწვევებია, რომელიც ამჟამად უკვე ასახვა ხდება ამ საჭიროებების ბაღის ლანდშაფტური განვითარების გენერალურ გეგმაში, რომელზეც მუშაობს ბრიტანული კომპანია Queensland-Blandfords ასოციაცია. სხვათა შორის საკმაოდ ძლიერი კომპანიაა, მას ეკუთვნის კიუს სამეფო ბოტანიკური ბაღის რეკონსტრუქციის პროექტი, პადუას პირველი ბოტანიკური ბაღის მსოფლიოში მასტერ პლანი, კონსერვაციის პროექტი და Stonehenge-ის როგორც ლანდშაფტის Stonehenge-ის კონსერვაციის პროექტი. გამოცდილი პერსონალია და ვფიქრობთ, რომ აი სადღაც ივლისის ბოლოსთვის უნდა დასრულდეს ბოტანიკური ბაღის ლანდშაფტური განვითარების გენერალური გეგმა და მასში ასახული იქნება ყველა ის ძირითადი საჭიროება, რაც ბაღის ინფრასტრუქტურის განახლებას ჭირდება. და შემდეგ უკვე ამ გეგმის მიხედვით ამ მასტერ პლანის შემდგომ, რომელსაც მოიწონებს ქალაქ თბილისის მერია, შესაბამისი სტრუქტურები, თბილისის მუნიციპალიტეტის მერიასთან ერთად მოხდება გეგმა ზომიერი დაფინანსება თითოეული კომპონენტის, ასე ვთქვათ, სამუშაო შესასრულებლად. როგორც იქნება ბაღის ისტორიული ნაწილის რეკონსტრუქცია, აი ნარიყალას ციხის ფერდობი, საიდანაც დაიწყო ბაღის, ასე ვთქვათ, ბოტანიკური ბაღის გაშენება, ისევე როგორც ახალი ნაკვეთების მოწყობა, ეთნობოტანიკური კუთხე, ვარდების საკოლექციო ნაკვეთის განახლება, აგრეთვე ახალი დახურული გრუნტის შენობა ნაგებობები, ტროპიკული მცენარეების კოლექციების შექმნისთვის, აგრეთვე ნეყვავილეობის კოლექციებისთვის, რადგან ბაღში შევიდეს უფრო მეტი ფერი, მეტი ყვავილოვანი გაფორმება და ასე შემდეგ. რაც მინდა აღვნიშნო, რომ ბაღმა ბოლო წლებში მოახერხა ის, რომ გახდა უფრო, ასე ვთქვათ,
როგორ თქვა, უფრო საზოგადოებრივ აქტივობებზე ორიენტირებული, რამაც გაზარდა ვიზიტორთა რაოდენობა, რამაც გაზარდა დამატებითი ეკონომიკური შემოსავლების რაოდენობა და ჩვენ სწორედ ამ თანხებით ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მოკლე დროში ჩამოვაყალიბოთ ეს კონცეპტუალური გეგმები. ბაღს ჭირდება სტრატეგიული განვითარების გეგმა, იმიტომ რომ არ შეიძლება ვინმე გადაწყვიტოს დღეს რა გაკეთდეს, ან ხვალ რა გაკეთდეს. ბაღს ჭირდება მასტერ პლანი, რადგან განსაზღვრული იყოს როგორი უნდა იყოს. არ დაიღრეს ლანდშაფტი, არ დაიღრეს სივრცე, არ დაიკარგოს ბოტანიკური ბაღის საჭიროება. ზოგჯერ ისეც ხდება, რომ აპელირება ხდება, რომ ეს არის სარეკრეაციო ზონა და იცი რა, არაფერი არ შეიძლება. არა, ეგ ნამდვილად არის სარეკრეაციო ზონა, მაგრამ არის ბოტანიკური ორგანიზაცია, რომელსაც ჭირდება გარკვეული ინფრასტრუქტურა და აუცილებელი ინფრასტრუქტურა. ბაღში 2016 წელს ფუნქციონირებდა 2 საზოგადოებრივი საპირფარეშო. ძალიან ისეთ ბანალურ საკითხს ევშელობ, მაგრამ ეგ არის საკმაოდ პრობლემატური. ვიზიტორს უნდა გქონდეს შესაბამისი ინფრასტრუქტურა. რა თქმა უნდა, გასულ წელს დაემატა 3 მხოლოდ, იმიტომ რომ ამის საჭიროება არსებობს. ეს რაც ჩანს და რასაც ხედავს დამთვალიერებელი, მაგრამ ამ ყველაფრის უკან არის დამხმარე ინფრასტრუქტურა, რომელიც არ ჩანს და ხელმისაწვდომია ვიზიტორებისათვის და ბუნებრივია, მასაც ჭირდება ხელისშევლება და განახლება. საზოგადოებრივი პროგრამებზე ორიენტირება, როგორც არის გამოფენები, ფესტივალები, რომელიც პირდაპირ კავშირში არ არის ბოტანიკური ბაღის მუშაობასთან, მაგრამ ხელს უწყობს ბოტანიკური ბაღის გახსნილობას, ბოტანიკურ ბაღში ადამიანების მოყვანას, ბოტანიკური თემებით ახალგაზრდების დაინტერესებას. გასულ წელს შევქონით ეკოლოგიური განათლების განყოფილება, რომლის საგამომხმარებლო პროგრამებში ჩაერთო 3500 ადამიანი. დღეს პრეზენტაციაშიც ეს ციფრი ვთქვი და საკმაოდ გაკვირვება გამოიწვევთ, რომ 1 წლის შიგნით. ეს ღონისძიებები იყო საკვირაო სკოლა, შემეცნებითი ტურები სკოლის მოსწავლეებისთვის. ეს პროექტი იყო GIZ-ის მიერ მხარდაჭერილი აინატურალისტი თბილისის ეკონომიკურ როცა სმარტფონებით ბავშვები ეძებენ თბილისში განსაკუთრებულ ეგზემპლარებს და დავალებებს აძლევს ბოტანიკური ბაღი ამ პროგრამის მეშვეობით, რომელიც სახეობა სად უნდა იპოვონ და დაახლოებით 5000-ი მეტი 5900 სცენარეზე მოახდინეს ახალგაზრდებმა დაკვირვება. ბოტანიკური ცოდნის პოპულარიზაციაა ბოტანიკური ბაღის ამოცანა, იმიტომ რომ როცა საუბრობთ სახეობების გრძელვადიან კონსერვაციაზე, შენარჩუნებაზე, მისი ერთადერთი გარანტი, რომ სახეობა დაიცვა, არის გარემოს დაცვითი ცნობიერების მქონე საზოგადოება, რომელსაც ესმის ინდივიდუალურად ერთი სახეობის ფასი ეკოსისტემაში. სხვა შემთხვევაში ყველა კონსერვაციული აქტივობა მაინც პირობითია, თუ არ არის საზოგადოებრივი მზაობა. კი ბატონო, და მათ შორის ამის ხელშეწყობა არის სწორედ ბოტანიკური ბაღის ამოცანა. ის რომ ბაღში არის მცენარეთა კოლექცია და ეს კოლექცია უნდა გაფართოვდეს და ახალი სახეობები უნდა დაიმოწოს. რატომ? მაგალითად, რა მნიშვნელობა აქვს საქართველოს ეროვნულ ბოტანიკურ ბაღში ხმელთაშუა ზღვის, ან ჩრდილოეთ ამერიკის, ან აღმოსავლეთ აზიის სცენარეების თავმოყრას? იმიტომ რომ ამით ბოტანიკური ცოდნის პოპულარიზაციას ვახდენთ და მრავალფეროვნებაში ვარწმუნებთ ჩვენს საზოგადოებას, რომ ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი. და ბიომრავალფეროვნება არ არის მხოლოდ ცხოველთა მრავალფეროვნება, არის მცენარეთა მრავალფეროვნება. ბატონ თამაზ, სამწუხაროდ ისე კარგად აეწყო დიალოგი და კიდე შეიძლება და გაგრძელება, მაგრამ სასაუბრო თემა რაც გვაქვს ჩვენ საერთო ამოგვეწურა სამწუხაროდ უბრალოდ ჩემის მხრიდან დავძენდი იმას, რომ იმ საზოგადოების გარდა, რომელიც ჩართული იქნება აი ამ ბიომრავალფეროვნების განვითარება შენარჩუნებაში, მათში ყოველთვის უნდა იყოს ისეთი გამორჩეული ადამიანი, რომელიც როგორც სპეციალისტი ამას თავიდან ბოლომდე მიყვება და იმისთვის, რომ ასეთი სპეციალისტები ყავდეს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩავარდნა რაც არის სამწუხაროდ სპეციალისტებისა პოპულარიზაცია როცა მოხდება თემისა, შემდეგ უკვე აი ამ ბავშვებიდან რაც ახლა თქვენ ციფრი ბრძანეთ 10 რომ მოვიდეს უახლოეს 12 წელიწადში როგორც სპეციალისტი უკვე შედეგია ეს არის აქ ჩადებული ენერგი რომელმაც ნაყოფი მერე გამოიყო და ამიტომაც ვთქვი მე თავიდანვე რატომ ჩაატარეთ თქვენი ღონისძიება კონფერენცია რაზეც ვისაუბრეთ არა თქვენთან არამედ ექსპო ჯორჯიაში როდესაც ტერიტორიულად თითქოს დიდი სივრცე გაქვს მაგრამ ინფრასტრუქტურულად კი ბატონო ეს ქალაქის მერმა და ანუსა ჩვენთვის ბუნებრივია ცნობილი იყო რომ ამზადებთ ამ პროექტს ახალი ბოტანიკური ცენტრის მშენებლობა ბოტანიკურ ბაღში რომელიც დაიწყება 2019 წელს რომელიც მოიცავს საკონფერენციო დარბაზს რომელიც მოიცავს ქსოვილი კულტურის ლაბორატორიას ახალ თესლის ბანკს სამეცნიერო პერსონალის ადმინისტრაციული პერსონალის ოფისს ასევე საგანმანათლებლო კომპონენტებისთვის საჭირო ინფრასტრუქტურას მცენარეთა დაცვის ლაბორატორიას ეს იქნება ახალი ცენტრი რომელიც დაახლოებით 2 წელიწადში უნდა დასრულდეს მისი მშენებლობა და ფიქრობთ შემდგომ უკვე თამამად წელიწადში უკვე თქვენ უმასპინძლებთ თქვენთან და ყველაზე მნიშვნელოვანი საგანმანათლებლო მიმართულების კიდევ უფრო განვითარება და ხელშეწყობა ჩვენ ალბათ ეს გვჭირდება მით უმეტეს ახალთაობას რომელიც მიჯაჭვულია ტექნოლოგიურ მრავალფეროვნებას მან უნდა იცოდეს
ბუნებრივი მრავალფეროვნებაც, რომელიც ქალაქის შუაგულში გვაქვს. დიდი მადლობა მომზადებისთვის. რადიო იმედის სტუდიაში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ბოტანიკური ბაღის დირექტორს ბატონ თამაზ დარჩიძეს მასპინძლობდით. ჩვენი დიალოგი რა თქმა უნდა განთავსდება რადიო იმედის Facebook გვერდზე, შეგიძლიათ მოისმინოთ ჩანაწერი ნებისმიერ დროს. დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან, ვუსმენთ ერთმანეთს. ახლა სპორტის სიახლეებს მოისმენთ, შემდეგ კი საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე კვლავ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. საღამოს აქტუალური თემა.